წარმოიდგინეთ რეალობა, სადაც ნებისმიერ ადამიანს შეუძლია გააყალბოს თქვენი სახე, ხმა, საუბრის მანერა, მიმიკა და შექმნას ვიდეო, სადაც თქვენ აკეთებთ ან ამბობთ იმას, რაც არასდროს გითქვამთ ან გაგიკეთებიათ. President Trump is a total and complete dipshit. Ulala. დღეს ჩვენ ამ რეალობაში ვცხოვრობთ და ამ ყველაფრის გაკეთება deep fake ტექნოლოგიებით შეგიძლიათ. მაინც რა უნდა ვიცოდეთ, სანამ deep fake-ებთან დაკავშირებულ საფრთხეებზე ვისაუბრებთ. სხვა манипуляციური ვიდეოებისგან იმით განსხვავდება, რომ ხელოვნური ინტელექტის გამოყენებით დამუშავებული ვიდეოა. ირმა კურტანიძე, მედია ჩეკერის ჟურნალისტი, რამდენიმე წელია deep fake ტექნოლოგიას აკვირდება. თვითონ ტერმინიც გვეუბნება მაგას, deep fake, deep fake ნიშნავს ხალხს, deep მოდის deep learning-ი და რომელიც არის ხელოვნური ინტელექტის ერთ-ერთი მიმართულების ქვედარგი. ერთი ადამიანის მეორეთი ჩანაცვლება კომპიუტერული გრაფიკით დიდი ხანია შესაძლებელია. მას ძირითადად ფილმებში იყენებენ. მაგალითად, Forrest Gump-ი გავიხსენოთ, სადაც მთავარი პერსონაჟი პრეზიდენტ კენედის ხდება. მაგრამ თუ ამის გაკეთებას ადრე ძალიან დიდი დრო და რესურსი სჭირდებოდა, დღეს ხელოვნური ინტელექტის გამოყენებით ნებისმიერ ადამიანს ეს სახლის პირობებში შეუძლია. Would you be willing to give up names? პირველად ტერმინი deep fake პლატფორმა Reddit-ზე გამოჩნდა, სადაც მომხმარებელი სახელით deep fakes ცხობს თავაზობდა ცნობილი ქალების სახეების ჩასმას პორნოგრაფიულ ვიდეოებში deep learning, ანუ ხელოვნური ინტელექტის სიღრმისეული შესწავლის ალგორითმის გამოყენებით. და თუ ტექნოლოგიას რეალობის შეცვლა შეუძლია, ბუნებრივია ის პოტენციური საფრთხეა. Could you list main threats of deep fakes? This is used to attack women. I'm Sam Gregory and I'm the program director of a human rights video and technology network Witness. We've invested very deeply in thinking how we prepare better for increasing media manipulation. Many politicians, activists, journalists have been attacked with manipulated images and so this is the number one threat at the moment and one that exists for women globally. A pornographic video with my image morphed in it was circulated in thousands on various WhatsApp groups. 2018 წელს ინდოელ ჟურნალისტ რანა აიუბს WhatsApp-ში მივიდა შეტყობინება, სადაც პორნოგრაფიულ ვიდეოში მისი სახე იყო ჩასმული. მე ავცელებდნენ ამ მართველი პარტიის წევრებიცო, თვითონ ყოველ შემთხვევაში ასე ამბობს და კიბერბულინგი, რა ვიცი, სიცოცხლის მოსპობის მუქარები. Deepfake-ის სხვადასხვა ფორმა არსებობს. ის შეიძლება იყოს манипуляციური ფოტო ან აუდიოც, მაგრამ ყველაზე საფრთხილო მაინც deepfake ვიდეოებია. ჩვენ ვცადეთ ფილმ კაპიტან ამერიკას 6 წამიან მონაკვეთში მსახიობის სახე ჩემი სახით ჩაგვენაცვლებინა. ამისთვის ჯერ პროგრამაში ავტვირთეთ ვიდეოები ჩემი და კრის ევანსის გამოსახულებით, შემდეგ ხელოვნური ინტელექტი დაახლოებით 15 საათის განმავლობაში აანალიზებდა ამ მონაცემებს, მაგრამ საბოლოოდ აი ეს შედეგი მივიღეთ. If I'm the only one then so be it. But I'm willing to bet I'm not. ეგეთი ადვილიც არ ყოფილა. Confidence in our capacity to assemble. ეს ინტერნეტში ბევრად ხარისხიანი deep fake ვიდეოები შეგხვდებათ, სადაც ერთი შეხედვით ვერც მიხვდებით, რომ გამოსახულება ყალბია, მაგრამ ძირთადად ისინი სატირულ იუმორისტული ან გასართობი ხასიათისაა. მაგალითად ეს, სადაც TikTok-ის მომხმარებელი Tom Cruise ბაცავს. ან ეს ვიდეო, სადაც ნამდვილად მიხვდებით, რომ სახე ჩანაცვლებულია, მაგრამ საკმაოდ ოსტატურად. Killmonger was right. ერთ-ერთი ყველაზე გავრცელებული deep fake ვიდეო კი აი ეს არის, რომელიც BuzzFeed-მა 2018 წელს გამოაქვეყნა. President Trump is a total and complete dipshit. Now, you see, I would never say these things. Moving forward, we need to be more vigilant with what we trust from the internet. ავტორს იქვე რომ არ განემარტა, რომ ეს ვიდეო სინამდვილეში deep fake-ებზე ინფორმაციის გავრცელებას ემსახურებოდა, შეიძლება მის სიყალბეში ეჭვიც არავის შეპარვოდა. როგორც მაგალითად 2019 წელს, როდესაც ამერიკის მაშინდელმა პრეზიდენტმა დონალდ ტრამპმა თავის ტვიტერის ანგარიშზე გაავრცელა კონგრესის წარმომადგენელთა პალატის სპიკერის ნენსი პელოსის ეს манипуляციური ვიდეო, რომელიც ამ ქალის დისკრედიტაციას ემსახურებოდა. President Trump tweeted out a video of the House Speaker that was edited to make her appear to stammer during a news conference. ეს deep fake-იც კი არ არის, ეს ეგრეთ წოდებული chip fake-ია, იაფასიანი fake. მოგეთ ეს ვიდეო თავიდან შექმნა ტრამპის მხარდამჭერმა აიღო ნენსი პელოსის კონფერენციაზე გამოსვლის ვიდეო შეანელა 25%-ით and then he had a press conference in the Rose Garden and then he had a press conference in the Rose Garden. მივიღეთ ვიდეო, რომელშიც თითქოს ზოგიერთისთვის შეიძლება გაჩნდეს ილუზია, რომ ნენსი პელოსი არის ნასვამი, ვერ მეტყველებს, მოხუც და რა ვიცი, ბევრი რაღაც. ხო და სადაც chip fake შეუძლია რაღაცა 25%-ის შენელ ვიდეოს
ასეთ მასშტაბებამდე თქვა ზიანი მიაღეროს და დისკრედიტაცია გაუწიოს რომელიმე პოლიტიკოს, ანების მიერ აქტივისტსა და ადამიანს, დიპფეიკებს ხო წარმოგიდგენია რა შეუძლებელია კეთოს. დღეს, როდესაც დეზინფორმაცია მედიის ერთ-ერთი უდიდესი გამოწვევაა, დიპფეიკების განვითარება ამ პრობლემას კიდევ უფრო ამწვავებს, რადგან დიპფეიკები დღითიდღე ვითარდება, ხოლო მისი ამოცნობი მექანიზმები მათ განვითარებაში ვერ ეწევა. So there are detection tools that work for specific types of deepfake creation and specific people, but even those don't tend to be 100% accurate. თუმცა ეს არ არის დიპფეიკებთან დაკავშირებული ყველაზე დიდი პრობლემა. მოკლედ დიპფეიკებთან დაკავშირებით ერთ-ერთი მთავარი პრობლემა არის მატყუარას დივიდენდი, liars dividend ასე ეძახიან. ეგრო ახსნათ ხარ ას ნიშნავს, რომ დღევანდელი ტექნოლოგიური მონაცემები ზოგადად უფრო მარტივია, რომ ნამდვილ ვიდეოზე ვთქვათ, რომ მიცი რა ეს არის ყალბი და არ არის ნამდვილი, ვიდრე პირიქით ვამტკიცო, რომ არა, ეს ნამდვილი არის და არ არის ყალბი. შესაბამისად, რაც მეტად განვითარდება დიპფეიკები და სინთეტიკური მედია, მით მეტი ეჭვი გაჩნდება რეალური ინფორმაციის მიმართ. მაგრამ მაინც რამდენად უნდა გვეშინოდეს დიპფეიკების? My 5-year vision on deepfakes really depends on what we do now. And we've been following what we describe as a prepare don't panic approach. I don't have these apocalyptic visions of, you know, well, we can't believe anything we see and that we won't be able to trust anything, but it does depend on what we do now in terms of making sure the tools work for everyone and are designed with people who are going to need them most in mind and that we start really investing in the skills and the literacies. მართალია, უნდა ველოდოთ, რომ ეს ტექნოლოგია მომავალში ბევრად ხელმისაწვდომი და მარტივი გახდება, მაგრამ სიტუაციიდან საუკეთესო გამოსავალი ის არის, რომ კარგად მოვემზადოთ ამისთვის და უკეთ ვისწავლოთ ინფორმაციის გადამოწმება. შენ როგორ შეეჯამებდი ამ ყველაფერს? იცი რა, გონია, რომ უნდა გვახსოვდეს ისიც, რომ დიპფეიკს აქვს თავისი საზიანო მხარეები, მაგრამ ბევრი ინოვაცია შეიძლება დანერგოს ისეთი რაღაც, რაც აქამდე არასდროს არ ყოფილა და ბევრი რაღაცები გაამართლოს.